ანასტასია, გამოდი, დედამ ხაჭაპური მოიტანა. ნახეთ რა ხაჭაპური ვიყიდე მადაკში. ოქროსავით. გაჭერი მერე ასე ხო არ უყურებთ? გავჭრი ხო? ვაიმე ისეთი საშინელი სიზმარი ვნახე წურხელის, რომ რაღაც საშინელება უნდა მოხდეს დღეს გული მიგრძნობს. თუ არ გაჭრი მაგ ხაჭაპურს აგიხდება ეგ სიზმარი. დე, მე დამესიზმრა გუშინ, რომ მზია ბებო ჩამოვიდა და დიდი საზამთრო ეჭირა ხელში. აუ, საზამთრო ძალიან მომინდა ახლა. ჩაციებული. ხო, მაგრამ რო გაჭრა მზია ბებომ მის საზამთრო სიზმარში, შიგნით დანები და ჩანგრები ელაგა. ვინ გვესტუმრა ნეტა? ინგა როგორ ხარ? ვაიმე ქეთინო. რამ გაგახსენა კაცო ჩვენი თავი? რატო გადაწყვიტე რომ დღეს მოსულიყავი მაინც და მაინც? აქეთ ვიყავი და მეთქი მოვინახულებ, მადარტის ლობიანი მოგიტანე. რო გამახსენდა მაშინ ექსკურსიისთვის რა ლობიანიც გამოაცხი, მყიდვა გადავწყვიტე. შემოდი, შემოდი. აი შენ გიყიდა ეშმაკმა.